ძალიან ბევრ საკითხზე ისაუბრა, ძალიან საინტერესო იყო მისი საუბარი. ბევრჯერ ახსენა ნაციონალურ მოძრაობას, ბევრჯერ ახსენა მისი პარტია ქართული ოცნება, სხვა პარტიების ხსენებას ის გაურბის. ჩემი შეფასებით, ნაციონალურ მოძრაობა არის წარსული, დღევანდელი ქართული ოცნება არის აწყო და ჩვენ გვაქვს ყველა შანსი ჰქონდეს უკეთესი მომავალი. და ყოველგვარი მცდელობა ყოფილი ლიდერების მხრიდან, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის, რომ ორ ფერში ჩატირონ ქართული პოლიტიკა, ესეთი ქონია აღორძინება მოქალაქეთა კავშირი, შევარდნაძე, აბაშიძე, მე პირდაპირ ანალოგიებს კი არ ვალებ, მაგრამ ქართული პოლიტიკა დღეს არის გაცილებით წინ და გაცილებით მრავალფეროვანი, ვიდრე ეს იყო ადრე.